საქართველოს რესპუბლიკური პარტია 37 წლის გახდა თარიღთან დაკავშირებით პარტიამ კონფერენცია და საიუბილეო მიღება გამართა. ღონისძიება პარტიის თავმჯდომარე ხათონა სამძემ და პარლამენტარმა დავით ბერძენიშვილმა გახსნეს. შეხვედრის პირველ ნაწილში საუბრის მთავარ თემა ევროპაში ლიბერალური პოლიტიკის ღელატერი გამოწვევები იყო. ღონისძიების მეორე ნაწილში დრო ახალგაზრდა ლიბერალური დემოკრატებისთვის არსებულ პოლიტიკურ გამოწვევებს დაეთმო. ღონისძიებას არასამთავრობო სექტორთან ერთად დიპლომატიური კორპუსის და ევროპის ლიბერალური პარტიის წარმომადგენლები ეს საუბარი იქნება არა მარტო ღირებულებებზე ზოგადად, არამედ ამ ღირებულებათა იმპლემენტაცია საქართველოს ქართულ გარემოში რა და როგორ შეიძლება იყოს. შეუძლებელია რამე გადმოიღო და დაამკვიდრო, თუკი არ არის ნაციონალური საფუძველი. საქართველოს ლიბერალიზმის ქვეყანა, ილია ჭავჭავაძე იყო სერიოზული და მნიშვნელოვანი წინაპარი ამ იდეისა, ამიტომ არის საფუძველი და დღევანდელი მოხსენები სწორედ ამაზე იქნება პოლიტიკაში რა, როგორ შეიძლება გატარდეს. ვინა ვისაუბრებთ ჩვენს ლიბერალურ არჩევანზე? გამოწვევები რა არის დღეს ევროპაში ლიბერალური პოლიტიკისთვის და საქართველოს მაგალითზე ასევე მინდა ვისაუბროთ, რას ვისაუბრებს ილიანე ხაინდრა და ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი, როგორი არის ახალგაზრდა ლიბერალური დემოკრატიებისთვის გამოწვევები, მაგალითად საქართველოს მაგალითზე რა ვისაუბროთ.